ესპანურ მედიაში კი განგაშია. ისე უნდა ვითამაშო თითქოს ფინალია, მორჩა, იოლის შეხვედრა აღარ გვექნება. საქართველო ყველაზე მალული და საშიში მეტოქეა. ვინი ფიქრებდა, რომ მსოფლიოსა და ევროპის სამგზის ჩემპიონ ქვეყანას დებიუტანტი ასე შეაშინებდა? უკვე ყველამ იცის, რომ საქართველოს ნაკრებს, რომელმაც მთელ მსოფლიოში დაიპყრო მაყურებელთა გულები, სასწაულის მოხდენა შეუძლია. კრისტიანო რონალდოს გუნდის დამარცხების შემდეგ ჯვაროსნებისგან ყველა ახალ სასწაულს ელოდება დაგვიმარცხებია, თუმცა ეს სულ სხვა მატჩი იქნება. ამასთავად ესპანეთის ნაკრების წევრები აღიარებენ, რომლებიც განსაკუთრებით მამარდაშვილს, მიქაუტაძეს და კვარაცხელიას უფრთხიან. არც ერთი ქვეყნის ეროვნული ნაკრების სასტარტო შემადგენლობა ჯერ ცნობილი არ არის, თუმცა ცნობილია, ვინ განსჯის 30 ივნისის ისტორიულ შეხვედრას. ის ვილი სანიოლის თანამემამულე ფრანსუა ლეტექსია იქნება. რეპუტაცია, პირველობისთვის ბრძოლა და სახლში დამარცხებული დაბრუნების შიში. ესპანეთს ძალიან ბევრი აქვს დასაკარგი მაშინ, როდესაც ქართველები სამშობლოში უკვე გამარჯვებულები ბრუნდებიან. თუმცა ამ გამარჯვებულებისგან საქართველო კიდევ ერთ გამარჯვებას და მორიგ სენსაციას ელოდება, უკვე ზეგ ქვეყანას ახალი ნერვიულობა ეწყება.